მოგესალმებით მეგობრებო, ჩემს არხზე მორზენ MC და დღეს მე ვთამაშობ ბეის SMP-ს. დიახ, ყველაზე პოპულარულ SMP-ს საქართველოში და ვკონტროლავ ხალხს. დიახ, სწორედ გამიგეთ. დღეს უნდა გავტროლოთ ხუთი მოთამაშე. უნდა წავიყვანოთ ვარდენები და დავუშვათ მათ ბაზებზე, რომ როდესაც შემოვლენ ძალიან შეეშინდეთ. იმედი მაქვს, რომ მოგეწონებათ ეს ვიდეო და მოდით პირდაპირ შევუდგეთ საქმეს. პირველ რიგში გვჭირდებოდა Warden spawner-ი. შესაბამისად, spawn-თან ყველაზე ახლო გამქაული მოძებნეთ და დავიწყეთ ძებნა. Warden spawner ვიპოვეთ. ახლა კი name tag-ი გვჭირდებოდა, რომ ჩვენ Warden-ები არ გამქრალიყვნენ. ამიტომ გადავწყვიტე, რომ მე წავსულიყავ name tag-ებზე, ხოლო crazy მოამზადე და ორმო საიდანც ამოვიყვანდით ამ Warden-ებს. ალჩამო. ვიჟეთ ევაკეონები. Warden. სამი შეეტევა. პოდკასტზე უთმარტივია, მაგრამ აქა შემეგი. დემეჯი მიიღე, მაგრამ არ მოგწირა თუ მაგათ. აჰა, შენ და მიიღე დემეჯი და არ მოგ. ან ჩამოვიდე. ახლა რომ დაიგეშ. და სამოზოდ დაიმონდება კინოტორში. კაი, შევაჩე მომყავს. ამო. არ მომწევს. ოღონდ ახლა სპი არ მომწევს. ამო მერე. რა, ამო. მე რა თქმა უნდა, ჩემზე მომარი. შენ მოგდებს დარწმუნებული ხარ? ე. კაცო მე კიბეს გავუდებ. ახლა აგერ ასახლე რა ფელაო? რა სახში ხარ? ვილჯე ვერი სახლე. აკა მაკა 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 მო. ვაი მე მოგდოს. ალბათ კარგი დრო არ მოახსენო, რომ ჩემ მიკროფონი ნახევარ ვიდეო არ იწერდა. მოგეთ. ცო გაიგე. ერთი და კლერექსთან მოვჭით, ახლა კი დრო არ უნდა გადავინაცვლოთ ნიმწიმბასკი. როდესაც ქრეიზის ამოყავდა ვარდენი, მოუწია გასვლა, რის გამოც მე უნდა მიმეხედა ვარდენისთვის და დავიძაბე. Так вот, вот так.
ეპა, საერთოდ არის ეს. ეგრე ჩაქრება და აი და. ჩო, დაიჭირდა მინდა მოხა. და და სახელმწიფო არა. ვერ მოხლავს. დემოთ უნდა ვიდეს. Warden project ჩამოაგდებს, იმიტომ რომ არცამდე სასიმაღლეს წდება. ნიფნიფაც დავამთავრეთ. ახლა კი ლავლიეთ მაუს ჯერია. ე, ჩანს. Thank you. არა. აქ ორი ბლოკია, თუ საწავი ყოლა. აქ ორი ბლოკია, ჩქარი გადახე. ხო, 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 ხო. აქ რა ხეც, ვა ფოტოლი, დავი. საწავი ყოლაც. დაიჭედა უკვე. მაშინ დავდევარ, შეკვე ხო. შედავ. ამ წესი დატოვე. Что, Ига? Шинга тут. Уай, мэ. О, вообще, манел. Эс, кибе висе, кибе сна, кибе сна. Сулмаш, не варит, дедик, машин мог зовут. Ну, гони, ки. Ки. Кибе, маржу, кибе руа. Кайт, там увидит, слышь, тебя. Меча варит. მე სამი გული ვარ. Радо. Гад, гад, гад. Соги кебез ვარ მოგვი, гад. Гад წერდა ჩემზე გამოვა. რა გამოსო, დაგერიწება კიბე, სადა მოხვედი? ეგ კიბის ქვეშ გაიჭედა ვარდენი. გავუტე. სამ გამოიგეთ, გამოიგეთ. იგი ადი ადი აგი რა მოკო, მაქს გვერდი ორი მე და კაცები. არა, არა. კიბის დანქვემოთა ზანდივი კიბია. А, рагера, сейчас лови, типа, садири хар. Гади севердан, гади. Ау, чау варда ес вардени. Чо, мемо взрос. Ме он да гау иде, данлоу вар. Хо, гаги, хрвели, хрвели гаги, гаги, рапдори гаги. Ме гау иде, ме данлоу вар. Чен мог здеус? Чен зия? ჩაგედე? და სერვერებო წერო. მე გავედი, ბაი. ვერა, ხვაც ელეის ტრანსფერ მიწდება, იმიტომ რომ ვიდახვდი და არის სხვა და წამო. ნაოლიეთანაც მოჩა. ახლა კი ერენის ჯერია. არა. გავიდი ერთი გული. სამინდო. და. გადი, გადი, ჩემი გამომეკიდება, თუ გადაგაფრინდა. ქვე ვიზდასცინი, თოთა სკრინშოტს გამო. ბიჭო, მოგზევს. როდაი? ეს. შემოვიდა. მე ავდი ოქო გინა. გადი, გადი და ყიმულზე ვარ. ყიმულზე ვარ, გადი. იქ რა გინდოდა ძმა? გაიტან. Всё, დამინახო სახლ. Всё, მომძებს, კაი. ჩვენ შეგდა შემოხვიდეთ. Всё, მომყავსაგე ყიმულზე. იმით დასწრეში ვარ, სულ დასწრეში. კრეპერმა ამ ფიქანა ხარ გზა.
უფ რა მისროლა. მინა ბუსტს მიშევატები რომ დამარტავს. კინოზე ხოვარ და მივსრიალებ. არა, კინოზე მინა მასრიალებს. მომოკავს, ხარ დამოვიწყდები. დავაი, ჩამიჯე ყორდე. სადღა გაგიჩერო? მარტო მარტო. მე მომწუს შენ კი არა. აუ რაკენი. აუ მე ჩავარდი. ალე მოაშორე. ეს ვერ ამოვა. ეგრე არა, ერთ ხროლი უნდა იყოს იმენ. კი, აქ წავა, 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 მოდი. ე მოვიყვან. ვარდენი დაკარგე ბროსა. ა ზემოდან ამოვიდა ვარდენი. აგე. ვარდენი წავა. ვა სახზე შემოვიმენა საფროზ. ლოუარ არ დაგავიწყდეს. კარს დავკედავ და გავდივარ. ერთ არტონ ვიყავით. ბოლო ვარდენზე ვიყავით და მომივიდა ძალიან ცუდი აზრი. მე ხო არ მოვიყვანო აი ამჯერად. დავაი გადაიღე მომივიდა. მე მეტია გული არ გიჩერდება. ა გასავლი ხა ეს საჰაერო ტუნელები. აფნა მოისუნთქო. ამოსუნთქო არა ის. ბიჭო ორივე თუ იქნებით შენ შეიძლება აგიკიდოს. ანუ იქ ახდები. ურტყამ ერთხელ რომ გამოგეკიდოს და აქ შეძრები პირდაპირ. მაგრამ აღლა არ ახსოვს რომ ჯერ დაელდეს რამე შემოვა თვითონ ეგ. ანუ არ დაუწა ახლა? დააკვინე იმტაკი, დააკვი და გამოიკეცი. უხ! წავიდა. აუ არ შემოვიდა და. ა თუ არ შემოდეს კიდე დაარტყ, ჩადცოდ და დაარტყა მოიკეცი. ბიჭო, ვერ ხდები იმენა. მაგლა არ უნდა იყოს, ძალიან დაბლა უნდა იყოს იმენა, თავზე უნდა ადგი ჩატვალე. მეცოკდები. ჩაოლიკა. მანდრა გინდა. ბიჭო, საერთოდ რაღაც მიდი. დამოვიდი დაგე. ებე გაყვიდე. გამი ამოვიყო. შე არა მოდის? არა. რატო? გაბრაზებული არ ვიზიარა. როგორ არ ძნავს? მე ჩამოვედი. ბიჭო, გაყვიდე. შეიძლება გამიშვით? არა. ვიყო ვიადრე საერთოდ სადახლე? დამე მგონი აქვს. მე სამვარდენი რომ წამოვიყვანოთ. ა ეს მინა ნუშეშსაც მომ მოთაჩს თამორ ძანახოს. აუ გაქრა ძმა, ჩემი ლუჩი. ბაფა? კი. სათხალი მე ზემოთ რა თქო ამოთ. ყველგან ვიყავი უკვე. ნემთაგი ხომ მოგეჩი. ნემთაგი ქვია. მეტი ხონდა ამის მეტი? სეტი მქონდა. ნემთაგის კიდე ერთი ხონდა? არა. აუ მეტი ასწორი. ყველაფერი დამთავრდა. მე მოკვდი და ჩემი ლუჩი გაქრა, ხოლო ქრეიზი გასასვლელი იყო. მაგრამ რა ვიცი, ალბათ 4 ვარდენი საკმაისი იყო, ხო? რა. ხო, არა, არა, მე ხუთიც გვინდა. მან ჩამივარდა? ჩამივარდა რა ბატარეია ხო რა? შენ გაგარწყა? ხო. 4 ვარდენი არ მეშინი. ხო, მოკდე მეავიდა შენც. რა ვერ მკლავს, ანუ ჩამდა ვერ მკლავს. სუსტია, სუსტი არ ვარჯიშებს. აა მე მომწეს, კაი. არ ჩავკდე? კაი, გავედი. შოჰეს. ვაი, მე რა ხლა ხოლმე მე. ეპარონდოს. აი, მოკდი, მოკდი, მოკდი. ერთი გული და სკელეტონი მიეყურებდა იმენა და ვარდებოდი ჰაერიდან, რა ვქნა. შუაეს, სკელეტონი მიყურებს, ვარდენი მე მიყურებს. შენ დავიყვან. გაზიარე. დავიყვან, წავიყვან, ვერ გავაზიარე. მე მიყურებს. ვარდენ, ვარდენი იმარა. მოსადო ზაღლიეც. და გავიგო სად გავაჩერო. სად გავაჩერო. ეი, გიწვა 4 საფრთხილიანი სახლი. არა, მან სოფლელების სახლი. ვაი. ყველა სოფლელი როგორ აკაც სოფლელი, კაც სოფლელი. აკაც მე ვარი, კაც მე ვარ. აგერ ხო ჩავკეთეთ უკვე? კატაროს ფუნდუგზე. აგერ ხო ჩავკეთეთ. აი აქ. აუ, which circle sorting? ამიტომ აგერ ჩავკეთეთ. დაკლავრე. კი, კაცო, მითი თუ რეალობა არ გიყურებია?
ეგ რა არის? აუჩი. ის ჩვენ დასაკიდი ამბავი არა, გვესვის. ჩამე დავკრავი, ნებლი აგერ დავკრავი. მოდი ვარ გამ. აი, დაკ დაკ მანა, დაკ დაკ. მე რომ დიამას გავუდო. იქეთეს ნაბა. უკვე გავაგე. დავგე მოფშენს სტრაფი, სიალის სტრაფი. იარი. აგაი, კლასოს, კლასოს, კლასოს. ცა. სადა იქ? ა მოუკალი. როგორ? აგერ აგერ ხველი ხველი. ამას გადაახტი. უჩი. აი, ვიყავ, ვიყავ. დიგა, დიგა. ძა გაიგეთ, გაიგეთ. გამო. გამოვალ. გასერებო. გათხარი, გათხარი, კი არ გატეხო. ძო, წავედით. ჩვენი მისია შესრულებულია.